წარმატებას ძალიან ბევრი შრომა სჭირდება. Sterker dan Van de Wallen, Tengiz Kubuluri, een kolos uit Georgië. Dit is de champion weer gedacht hebben, toen waren we missen dat ze gewoon. Soplio çempiyonu rodesaz gavdi, arar meceleru çempiyonu gavdi. Zarmoyd gine soplio, rağac ki Evropi çempiyonu gavdi, rağac ahal gazdepsi, didepsi tüy gavdi Evropi çempiyonu gavdi. Magra soplio çempiyonu mayen, çempiyonu de suar ağac sara, hem soplio troga, rağac gine da. Zarmoyd gine el sikhar ulu yeku, rağac. Hanim periyodçi mi vikavi pirveli sopiyo çempiyonu Sakartvelodan da. Maşin iqo iseti konkurentsia Saktuta Kavşiri 15 respublika gerçi Sakartvelos çempionati una moegigo mere sport sazogadoebebis çempionati iqo mere Saktuta Kavşiris çempionati iqo mere saertashorisu turnirebi iqo da akhedan archevden saukhetesotashoris saukhetesoebs da tu ara khar mobilizebuli profesionali 24 საათი არ ვარჯიშობდა არახა სპორტულ რეჟიმში დიდ სპორტსმენობას ვერ მიაღწე დიდი ჩემპიონი ვერ გახდები შეიძლება რაღაცა შემთხვევით არიან ტალანტები რომ რაღაც ნაკლებს ვარჯიშობენ და რაღაც შედეგი შეიძლება რომ მიაღწიონ მაგრამ შრომის გარეშე წარმოუდგენელია ტონის დაკლება ვისაც არ უგძნია საკუთარ თავზე და არ დაუკრია წונה იმან არის ის წყალს რა გემოაქვს 79 წელში მე და შოთა ხაბარელი ვიყავით ერთ ნომერში რა მამის 4 საათზე დილის 4 საათზე რა ამია მეგონა რომ წყალი დავლია სიზმარში აუდექი ჩავიცი ქვემოთ სასტორიყო სადაც აწონა უნდა ჩატარებულიყო ჩავედი და ავიწონე მე თქვი წყალი ხო არ მაქვს დალეული თქო წარმოგიდგენიათ და რო წონარში რო ვიყავი და სარბენი არ მქონდა ზედმეტად რაღაცა ამოვედი ისეთი დახარებული ვიყავი გეგონება მსოფლიოს ჩემპიონი გავხდი ისეთ ისმივე რა სიხარული მარტო აი რო ტონის ჩაბარება ვინმე მომითხა ახლა ხელახლა თემური დაიწყებო აი ვიტყვი რომ აღარმინდა მეთქი რა თავი დამანებეთ ჯობია სხვა საქმეს მოკიდო ხელი რა რა თქმა უნდა ხუმრობით და წარემარცხების განვიცდია მაგრამ სამწუხაროდ მოხდა ის რაც მოხდა ოლიმპიადაზე ფინალში დაუმარცხდი და აი ესეთი ამბავია რომ ყოველთვის არ ხდება ისე როგორც შენ გინდა რო გინდა რომ ლამაზად გაიმარჯო და ისე მოიგო დამაჯერებლად უცებ გადიხარ და მარცხდები რა ამიტომ ყველა შეხვედრის წინ უნდა გახვიდე დაფიქრებით დაფიქრებით როგორ ხდება იცი მომზადებული მობილიზებული მე უცებ ისეთი კონტროლეთი გამიკეთა არ ველოდი მე შეცდომა დაუშვი რაღაც ტიდაობის ენით როა აგიხსნა გარედან რაღაც ფეხი ისე უხეშად გადავდე და იმან ამით ისარგებლა და თან შესწავლილიც უყავდი ეთყობა და ესე მოხდა Yaito Menabi vient d'annuler et a annoncé Wazari parce que. Il doit avoir une médaille, une ადამიანური მხარე თვისებებს, კაქტისებებს სწავლობ იმ დარბაზში. იქიდან ისეთი ადამიანები გამოხვიდა შენი მასწავლებელი, შენი მშობლები დალოცონ. ადამიანებმა თქვა, რა მადლობა დედაშენს, რა კარგი კაცი გაუძახარ. მინდა დრო რომ მქონდეს და აი აქ დარბაზში სადაც ვიმყოფებით, ამის უკან პატარა დარბაზია რა, პატარა არის საკმაოდ და მინდა რომ აი აქ იყოს ძიუდოს ცენტრი ერთ-ერთი საუკეთესო საქართველოში, ეს არის ჩემი სურვილი.